ისათა და ძისათა და წმინდისას სულისათა ჩვენთან არის ღმერთი. ღმერთმა დააგლოცოთ, ღმერთმა გააგახაროთ ის კურთხევა, წყალობა, მადლი, სიკეთე არ მოკლებოდეს არც ერთ ვენდაგას. პირველ რიგში მადლობით მინდა დავიწყოთ თქვენთან მომართვა. ჩვენთან ხატები იყო მობრძანებული, აწყურის ღვთისმშობლის ხატი იყო მობრძანებული, რომელიც მოგზაურობს საქართველოში, ივერიის ღვთისმშობლის ხატი იყო მობრძანებული და მამა გაბრიელის ხატი, რომელმაც ივერიის ღვთისმშობლის ხატი გამოაბრძანა წმინდა ათონის თაზე. და ლოცვა კურთხევა გავეცით, რომ 24 საათიანი ლოცვები ყოფილიყო ამ ტაძარში. რაღაც ამ ხატების ჩვენი პატივისცემა გამოგვეხატა და გველოცათ ამ ტაძარში და ისე მოხდა, რომ ერთი წუთითაც ეს ლოცვა არ შეწყვეტილა. არათუ ერთი ადამიანი იდგა, როცა ეს ჩვენ შევადგენთ ესიები, ანუ ამით სულ 5-6 კაცი იდგა და სულ ლოცულობდა ამ ხატებთან და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა თვითონ თქვენ დაგას, რომ ესე მოხვედით და ტაძარში ესეთი მადლი ტრიალოთ, რომ შემოვდიოდი ხოლმე ტაძარში. 24 საათიანი ლოცვა ძალიან დიდი ძალა აქვს. საერთოდ ლოცვას საოცარი ძალა აქვს. ალექსი შუშანი ამბობს, ესეც ითქვის, მინდა ალექსი შუშანია, რომ როგორც ლოცულობთ, ისე ცხოვრობთ. როგორიც არის ჩვენი ლოცვა, ისეთია ჩვენი ცხოვრების წესი. ადამიანი, რომელიც გულით, სულით, მთელი შეგნებით ლოცულობს, მისი ცხოვრების წესიც არის შეგნებული და სხვა სიმაღლეზე ადის მისი ცხოვრებაც. ადამიანი, რომელიც ესე გონება გაფანტული ლოცულობს და ერთი სული აქვს, ლოცვა მოისტუმროს, უცად ესეთივე ქრისტიანობით ცხოვრობს, მისთვაც ეს ქრისტიანობაც უცად ესეთივე. აი, თავარი ამცნებებს ხო იცავს და ახლა ამოხდა მე ახლა თუ სიღრმეში არ ჩაუბრუნდა ამცნებებს, თავი ესე გაკვრიცხოვოს ქრისტიანობად. და რომელიც სულ და გულზდებს ამ ლოცვაში, ის სულს და გულზდებს ამ ქრისტიანულ ცხოვრებაში და მთელი არსებით, მთელი გული და სულით მიეცემა ამ ქრისტიანულ ცხოვრებას. ამიტომაც ამერე შედეგი სხვადასხვა არის. მე ხშირად მითქოს, თქვენთვის მე ყოველას აი ძალიან მადლიერი ვარ ყოველას ამ სიცივეში, რომ მოდიხარ ცირვაზე, რომ გახართ ამ სიცივეში, ტაძარი სავსეა, გარეთ ხალხი დგას ამ სიცივეში, გარეთ ხალხი დგას და ყველა ღმერთმა დააგლოცოთ და ღმერთმა გააგახაროთ ამის, რომ მოდიხარ და არ გეზარებოთ ღვთისმსახურებაზე მოსვლა. ესე ამბობენ, რომ რაღაცა ტაძარში მრევლი შემცირდაო. ნამდვილად ესეა, მაგრამ ღვთისმადლით ამ ტაძარში პირიქით მრევლი იმატებს და იმატებს და ეს არის თქვენი დამსახურება. თქვენი ეს მონდომება, რომ ინდომებ და მოდიხარ ღვთისმსახურებაზე, ესრებით ღვთისმსახურებას, ნენელა იაზრებთ იმას, თუ რა არის მნიშვნელოვანი ადამიანის ცხოვრებაში, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ღვთისმსახურებაზე დასწრება. ადამიანს არ უნდა შეეძლოს, ვერ უნდა შებოდეს ადამიანის სახლში კვირას, როგორ უნდა დარჩეს სახლში, როცა იცი ღვთისმსახურება მიდის, რომ შენთვის მაცხოვარი ხელმეორე ჯვარზე გაეკვრის, მაცხოვარი ხელმეორე შენთვის უნდა აღსდგეს. შენ ამ წმინდა ზიარებას უნდა რომ უნდა გააჩერო სახში. როგორ უნდა გაჩერდე სახში? აი არ ვიცი, აი არ ვერაფრით ვერ ვიგებ ამას, არ მესმის. აი რა წლებია უკვე 1996-14-ში დავიწყე ტაძარში სიარული და რაღაც ექიდან მოყოლებული, თითქმის აი არ მახსენდება კვირა დღე, რომელიც გამესწინოს. და თუ კვირა დღე გავაცდინე, წირვა ზუსტად ვიცი რა მიზეზი გამო გავაცდინე კვირის წირვა. ზუსტად ვიცი ყველა მიზეზი, რატომაც გავაცდინე კვირის წირვა. ყველა წირვა მახსოვს თითქმის, რომელიც გავაცდინე და ზუსტი მიზეზი ვიცი. იმდენად აი რაღაცა მოძღვარმა რომ აკურთხა და მითხრა და დამელაპარაკა იმაზე, რომ აი კვირა ერთადერთი დღე არის კვირის დღე, რომელიც შენ აი შენთვის არ უნდა გამოიყენდეს ის რაღაცა მითხრა. ჩემო მოძღვარმა რომ ადამიანი, რომელიც კვირას წირვაზე არ მოდისო, ღმერთის დროს იპარავსო და ქურდიაო ეს ადამიანიო. ღვთის დროის ქურდიაო. და შენ ამ დროს რისთვის იპარავ? ძილისთვის, დასვენებისთვის? რამდენს თქოს ამო, მთელი კვირა მუშაობ, მთელი კვირა ყოველდღე ვდგები დილით ადრე, ყოველდღე მიწევს დილით ადრე ადგომა და ერთი დღე მაქვს ეს კვირა და ხო შეიძლება რომ დავისვენო? ხო შეიძლება რომ წამოწვე დავისვენო? ჯო სამსახურისთვის არისვენებ. სამსახურში გარბიხარ, იმიტომ რომ იცი რომ ის სამსახური შენ ხორცის მდგომარეობა სჭირდება, რომ თუ შენ სამსახურში არევლი, იცი რომ შეერი დარჩები, იცი მე რაღაცა გაგიჭირდება ფინანსურად, რაღაცა პრობლემები შეგექნება და ის შეიძლება ეს სამსახურში არული არც მოგწონს და არც გინდა ეგ სიარული. მაგრამ იძულებული ხარ იარო იმის გამო, რომ შენის ხელფასი გჭირდება. და რატო დადიხარ იცი გესმის ავტომატს უნდა იარო და მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ამ დროს დილი ძილი წგინდა და დასვენება გინდა, მაგრამ რადგან იცი სამსახურში და წახვიდე, იმიტომ რომ მე ეს ხორცელი დახმარება გჭირდება, რომ მე ხორცელად კარგად იყო. ამის ამ ყველაფერს აკეთებ. ზოგი ღამესაც კი ატენებს სამსახურში და მუშაობს. მთელი დილიდან დილამდე მუშაობს. იმიტომ რაღაცა სახში ხელფასი შეიტანოს, რაღაცა ეს გააკეთოს და წარმოიდგინე ახლა შენ თუ გაიგებ იმას, რომ შენთვის ქრისტემ რა გააკეთა. შენთვის ქრისტეს განკაცება ერთადანა, შენთვის ქრისტე განკაცდა. შენთვის ქრისტემ ჯვარცმა დაითმინა, წარმოიდგინე. ჯვარცმა,
სახეში ნერწყვა დაითმინა, ყვედრება დაითმინა, შენს გამო განკაცდა, ღმერთს ეს განკაცება არც კი ჭირდებოდა, არაფერში არ ესაჭიროებოდა ღმერთს, შენ რო ადამიანი არ ყარებოდი და შენ რო ადამიანი თელი გულით არ შეყარებოდი, ღმერთი ამას არ გააკეთებდა არასოდეს, ღმერთი ესე არ გააკეთებდა, მაგრამ შენი სიყვარულის გამო, შენი გადარჩენისთვის, შენი ცხონების ღმერთმა ეს გააკეთდა, შენ წარმოვიდგინე კვირას წირვაზე მოსვლა გეზარება. Та шен куйра цирвазе არ მოდიხარდა უამრავ მიზეს იგონებ იმისთვის რომ цирვა გაასრულო ღვთისახურებას არ დაესწრო ადამიანს თუ უეჭველი მიზეზი არ აქვს ადამიანი ღვთისახურებას არ უნდა აცილდეს არა თუ მარტო კვირის წირვას შაბათის ლოცვას ადამიანი არ უნდა აცილდეს უეჭველი მიზეზი უნდა ქონდეს ადამიანს რომ შაბათს საღამოს ღვთისახურებაზე არ მოდიოდეს უეჭველი მიზეზი უნდა ქონდეს ესევე კვირასაც ადამიანი ყოველთვის კვირას წირვას უნდა ესწრებოდეს და წარმოუდგენელი ადამიანი ღვთის მსახურების გარეშე დარჩეს და კვირაში 2 საათი შენ წირვის არ მოიცალო რომ 2 საათი ამისთვის რო არ გადადო 2 საათი შეიძლება ადამიანმა მეგობართან სუფრასთან გაატაროს ფილმს უყურო 2 საათი კვირის განმავლობაში რაღაცა გააკეთო 2 საათის განმავლობაში თელი კვირის განმავლობაში რამდენ დროს ფუჭად კარგავთ ხოლმე რამდენ დრო ისე გავგიფანტია და ჯერ აქ რომ მოდივარ წირვაზე მაშინაც კი ცდილობს ეშმაკერო ჩვენი გონება წაიღოს და მიიტაცო ჩვენი გონება რომ ეს სიტყვები რომელიც ღვთისახურებაზე ითქმა რომ არ მოგასმენინოს სულ ამასულოს მე დღეს იმდეჯერ შეეცადა ეშმაკერო ჩემი გონება რაღაც ამქვეყნი ურთიმაში ჩაეფლო და გადაეტანა ჩემი გონება რაღაცეებში თან ისე კარგ რაღაცებს საზრუნავზე რაც ჭირდება ეკლესიასაც იმაში და მიიტაცებდა ხოლმე გონებას რატომ იცი აქ ამ წირვაზე აქ რო არის ამ ფიქრებში რო არის იმიტომ რომ ეშმაკვა კარგად იცის თუ შენ აქ მთელი არსებით გული და სულით შენ ღვთისახურებას მოუსმე და მთელი არსებით ჩაერთვები შენ ღვთისახურებაში შენი სული სხვანაირი გახდება და სხვანაირი გაიზრდება დღეს ერთნაირიც გადადგამ ხვალ მეორე ნაბიჯს გადადგამ ზეგ მესამე ნაბიჯს გადადგამ ადამიანი არასოდეს არ არის გაჩერებული არასოდეს ადამიანი ყოველთვის მოქმედებაში არ შეიძლება თუნდაც ლოგინში რო იყოს მაშინაც მოქმედებს ადამიანი მაგრამ ორი გზა აქვს ადამიანის მოქმედებისა ერთი ფისინაში დაწინაურებისა და ღმერთთან მიახლოების გზა აქვს სულ და ეს ადამიანი ამ სვლაში ამ გზაზე არ ჩერდება და მეორე დაღუპვისა და ეშმაკისკენ სიარულისა ანუ სულ მოქმედებაში ადამიანი ან ღვთისკენ მიდის ადამიანი ან ეშმაკისკენ მიდის ადამიანი და ამ ბრძოლაში ადამიანი ატარებს ცხოვრებას და თუ ადამიანი იმარჯვებს და ამარცხებს ეშმაკს ამარცხებს პირველ რიგში საკუთარ თავს საკუთარ უნებებს საკუთარ შეხედულებებს არაწმინდა ფიქრებს აზრებს ამას ამარცხებს ადამიანი მიდის ღვთისკენ და ესეთი ადამიანი ხდება სულიერი ადამიანი და ნენელ ადამიანის ეს სული იმარჯვებს და მას უკვე ამ სულით შეუძლია ხორძე რო იუფლოს რო ხორცე რომ გაიმარჯოს რო ხორცი უკვე მისი მას ანუ ხორცი მანო ბოლომდე დაიმორჩილოს და ხორცის უფალი რო იყოს უკვე ადამიანი, როცა სულიერი ხდება ადამიანი. არის მეორე შემთხვევა, როცა ადამიანი უთმობს საკუთარ თავს, უთმობს ხორცს, უთმობს ხორცის სურვილებს, ამქვეყნიურ სურვილებს, ამაოებას უთმობს და ნენელა ეს ხორცი ძლიერდება და ისეთი ძლიერი ხდება ხორცი, რომ სულიერება ადამიანს აღარ შეუძლია. და ეს სული ნენელა სულს კლავს და კლავს ეს ხორცი და ბოლომდე ეს ხორცი იმორჩილებს სულს და ბოლომდე სული მონახდება მეორე ხორცისა. ამიტომ ესეთი ადამიანები ხორციელი ადამიანები ხდებიან. აი ჩვენ საკუთარ თავში აბა გავიხსენოთ აი საკუთარ თავთან. რამდენჯერ ქონია ბრძოლა რომ დიგლისოცვა დაგზარებია. რამდენჯერ ყოფილა ხო თქვენ ცხოვრებაში? და როგორც კიდე დამარცხდები ამ ბრძოლაში, ხორც უკვე გასახანი აქვს, ხორცმა უკვე შვება ნახა, რო გაიმარჯვა შენ სულზე. მაგრამ თუ ადეკი და ლოცვა წაიკითხე, როგორი ბედნიერი და გახარებული ხარ რომ მოახერხე და გაიმარჯვა საკუთარ თავზე და სულიც ბედნიერია და სულში სიხარული შემოდის. და სული რაღაცა ბედნიერებით ხარობს. ესევე ღამის ლოცვის დროსაც ხო? ხშირად აი მოდი აი ძალიან დაღლილი ვარ. მოდი დავწვები და დავიძინებ ახლა. არა, მოდი ლოცვას ავიკითხო, როგორ უნდა დავიძინო? მოდი ვაიძულო საკუთარ თავს. 10 წუთია. მოდი გონებას მოვიკრიბავ მთელი არსები და ღმერთ შევთხოვო, ღმერთმა შემინდოს დღევანდელი ჩემი ცოდვები, რაც კი ჩამიდენია დღევანდელ დღეს. ღმერთო, შენ შემინდე, ღმერთო, შენმა პატიე, ადგება და დადგება მუხს მოიძებ ღვთის წინაშე. და დაიწყებს ამ ლოცვას სანთელს აანთებს ლოცვის კუთხეში მოინდომებს და წაკითხავს ლოცვას და ღამე ძალიან მშვიდად იძინებს და რამდენჯერაც ადამიანს ლოცვა გადაუდია იმ მიზეზით რომ ძალიან დაღლილია და ეძინება ძალიან ეძინება ლოგიში დაწოლა და ერთი ნახევარსაათზე მეტი ვერ დაუძინია და ისევ თან ფიქრებში მოდის ეს ფიქრები რომ აუ რატო წამეკითხა ლოცვა მაგრამ ვერ დგება ბევრი ამდგარა ესე ლოგინიდან, ესე დამარცხებული უკვე წაქცეული უკვე და ლოგიზაცია ამდგარა ჩაუცო ესე დასაცმელი. დამდგარა ლოცვის კითხეში და ლოცვა წაუკითხავს.
და მე ისე გამარჯვებას დაუძინე. აი ესეთი გამარჯვებები და პატარ-პატარა გამარჯვებები შედგება ჩვენი ცხოვრება. დღეს ამდენს ქონდათ ბძოლ ახლა დილი წამოსვლის დროს ხო? აუ ტაძარში როგორი სიცივი ახლა იქ ძალიან ცივა. მოდი ცოტა ხანი მოდი ლოგიში დავრჩები. მოდი ახლა არ წავალ. მოდი აი დღეს დავრჩეთ მოდი სახში. და მე ვიღაცამ არა მოდი ავდგები და წავალ. ვაიძულე საკუთარ და წამოვიდა ლოცვაზე. მოვიდა და დღეს აი ბედნიერები ხარ. რა ძალიან შეგცივი და ხო ბედნიერები ხარ. ხო გახარებულები ხარ. დღეს კიდევ ერთი ნაბიჯი გადადგა. დღეს კიდევ ერთხელ გაიმარჯვეთ. დღეს კიდევ ერთხელ წარემატა თქვენი ცხოვრება. აი ესე ნენელა ყოველდღიურად ადამიანი წარემატება. ან ადამიანი მარცხდება და უკან უკან იხევს, ან პირიქით. ადამიანი წარემატება და წარემატება ღვთის წინაშე და მადლი მოდი ღვთისა. მადლი მოიპოვება, ესე წერია სახარებაში. სათა სასუფეველი იძულებისო. და ვინცო აიძულოსო საკუთარი თავიო, მან მიიტაცოს იგიო. ანუ ვინ საკუთარ თავს აიძულებს, ვინ საკუთარ თავს მოთხოვს, ვინ საკუთარ თავს არ დაუთმობს, არ შეეპუება საკუთარ თავს, იმიტომ რომ ყველაზე დიდი მტერი ადამიანს ყავს საკუთარი თავი და ყველაზე დიდი წარმატება სულ მიაქცოს ადამიანმა, ეს საკუთარი თავი შეუძლია ადამიანს და შენ ხარ წარმატების წყარო, შენ ხარ დაცემის წყარო, შენ ვერც ეშმაკი დაგამარცხებს და ვერც მერტი მოგცემს მათ, შენ უნდა მოუშვა, ანუ ეშმაკ შენ უნდა მიცე ძალაუფლება, შენი ნების გარეშე ეშმაკი შენზე ვერ გამოიმარჯოს. რა უფლებასაც ვაძლევთ ეშმაკ ჩვენზე, იმ უფლებით უფლობს ეშმაკი ჩვენზე. და რა ძალა, რა როგორც ვიხსნით გულს და როგორც ვიწმინდავთ გულს, ისეთი სიწმინდით შემოდის ღმერთი ჩვენში. ანუ ჩვენზეა დამოკიდებული ღმერთი, როგორ შემოვა ჩვენში და როგორ შევიმეცნებთ ღმერთს და როგორ შემოუშვით ეშმაკ ჩვენ გულში. ეს ჩვენზეა დამოკიდებული არჩევანი, ყოველთვის არის ჩვენი. მაგრამ მოწოდებული ბოროტი ჩვენი არ არის, ბოროტი ეშმაკისგან არის, სიკეთე ღვთისგან არის. ის, რასაც ვაკეთებთ სიკეთებს, არის ღვთისა. ბოროტება არის ეშმაკის, არ ჩვენია. სიკეთე არ ჩვენია და არც ბოროტებაა ჩვენი. ჩვენი მხოლოდ და მხოლოდ არის არჩევანი. ის თავისუფალი ნება, რომელიც ადამიანში არის. და ადამიანი საკუთარი თავით აკეთებს ამ არჩევანს. ღმერთმა დააგლოცოთ ყველანი, ღმერთმა გააგახაროთ. ღვთის კურთხება, წყალობა, მადლი, სიკეთე არ მოკლებოდეს. ძალიან ბევრ ამაზე მითხოდა, მესაუბრა დღესდღეობამდე სახარება შევხებოდი, დღევანდელ 60 კილო შევხებოდი, საოცარი იყო დღევანდელი 60 კილო. ესეთ რამეს ამბობს პავლე მოციქული, ტიმოთეს ესაუბრება ახალგაზრდა მოძღვარს, რომელიც გამოარჩია პავლე მოციქულმა და დატოვა ტიმოთენ და საკადაგებლად დატოვა და ძალიან ახალგაზრდა ესეთ რამეს ეუბნება, რომ მეო ტიმოთეს მეტი არავინ არ მყავდაო, თქვენთვის რომ დამეტოვებინაო. წარმოიდგინე, ანუ ეს ვაი რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს მოძღვრის წორ ცხოვრებას, მართალ ცხოვრებას, მოძღვრისა და ესეთ რამეს ეუბნება ტიმოთეს. არამედ სახე იქმენ მორწმუნეთაო, ტიმოთეს ეუბნება, რომ შენო სახე უნდა გახდეო მორწმუნეების. ამით მარტო ტიმოთეს კი არა, ყველა მოძღვარს ეუბნება პავლე მოციქულს, რომ მოძღვარი უნდა იყოს სახე მორწმუნეთა და ყველა მორწმუნეც თვითონ სახე უნდა იყოს მეორე ადამიანისა. სახე ეკმე მორწმუნეთა მათ სიტყვითა. პირველ რიგში ჯერ სიტყვითო. ანუ შენ სიტყვა ძალიან დიდი ძალა უნდა ქონდეს. შენი სიტყვა უნდა იყოს შენ ცხოვრებაზე, შენ ცხოვრების წესზე დამყარებული. სულითა, ანუ შენი მოქმედებით, შენი ჯერ სიტყვა და საქმე, ანუ სულა, შენი ერთი და იგივე უნდა იყოს, სიწმინდე უნდა იყოს. სიყვარულითა, რომ აი ეს თვისებებია ჩამოთვლი, რომ რა წარემატება მოძღვარი, რომ სიყვარულის გარეშე რაც გინდა იქადაგო, რაც გინდა მაგალითი ანახო ადამიანს, თუ სიყვარული არ აქვს იმ ადამიანებისა, ვისაც შენ ამას უკადაგებ, თუ ისინი შენ მთელი გული და სულით არ გიყვარს და მათთვის შენ თუ გულს და სულს არ იგრძნობ და მართლა ყველა ადამიანი მთელი არსებით არ გიყვარს, მაშინ არც შენ სიტყვას, არც შენ ქმედებას არანაირი ძალა არ ექნება. სულითა, ანუ ეს სიყვარული შენი სულიდან უნდა მოდიოდეს, შენი მთელი შენი ჩართულობა უნდა იყოს ამ ყველაფერში. სარწმუნოება, ანუ შენ ის რასაც ელაპარაკები, ის შენი სიყვარული, შენი სიარული, შენ ყველაფერი სარწმუნოებით გამტკიცებული უნდა იყოს, უნდა გჯეროდეს იმის მთელი არსებით, უნდა გჯეროდეს იმის, რასაც შენ უკადაგებ. შენ თვითონ უნდა იყოს ჯერ პირველ რიგში დარწმუნებული ამ სიტყვებში, რასაც ხადაგებ, შენ იმის ბოლომდე უნდა გჯეროდეს იმ სარწმუნოების და ბოლომდე დაჯერებული უნდა იყოს. და როცა დაჯერებული ხარ, მარტივი ადამიანთან ამ სიტყვის მიტანა მარტივია, რომ გიყვარდეს, იმიტომ რომ შენ სარწმუნოები ძლიერდები, ღვთის სიყვარული ძლიერდები შენ და სიწმინდით. ყველაზე მთავარი, იმიტომ რომ თუ შენ სიწმინდი არ გაჩნია და თუ შენ სიწმინდისკენ არ მედიხარ, ვერც სიყვარულს ვერ მოიპოვებ, ვერც ივლი და ვერც სარწმუნოებაში ვერ შეხვალ, იმიტომ რომ ამ ყველაფრის საწინდარი არის საბოლოო ჯამში სიწმინდე.
და როცა წმინდა ხარ და როცა სიწმინდისკენ მიდიხარ, ესე მიმართავდნენ ადრე ქრისტიანები ერთმანეთს, წმინდა ძმაო, წმინდა მამაო, წმინდა დაო, რატო მიმართავდნენ ამას? ჯერ კიდევ წმინდანები კი არ იყვნენ, სიწმინდისკენ მიულტოდნენ ქრისტიანები, ყველნაირ ცოდვას ჩამოიშორებდნენ და მთელი არსებით სიწმინდისკენ მიდიოდნენ, რომ მათში მთელი არსებით სიწმინდე ყოფილიყოს, ყოფილიყო მათში მთელი არსებით. ღმერთმა დააგლოცოთ, ღმერთმა გააგახაროთ ეს სიწმინდე, მადლი, სიყვარული, სიკეთე არ მოკლებოდეს და ღმერთმა შეგვაძლებინოს ყველას თვითოულ ჩვენგანს, რომ მაგალითები ყოფილიყავით, არ დაგზარებოდეს ლოცვა და კიდე გაგიმეორებთ ალექს უშანიას სიტყვებს და ამი დავამთავროთ ჩვენ ქადაგებას. როგორც ლოცულობთ, ისე ვცხოვროთ. ამიტომ შეეცადეთ, რომ გული და სულით ილოცოთ, რომ მერე თქვენი ცხოვრების ეს სხვანაირი გახდეს. ჩვენთან არც ღმერთი. ღმერთმა დააგლოცოთ და გაგახაროთ. ამინ.